რამდენ ჯერ რომ ამყოფი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია და მგონია რომ არა მარტო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს საერთო საფესტივალო სივრცეში იკავებს ნიშას ესეთი არაკონვენციური ფილმების ჩვენების და ესეთი მგონია რომ ფილმები რომლებიც სხვა ფესტივალზე რაღაც მომენტში ძალიან გამორჩეულად ჩანან, აქ რაღაც ადეკვატურ ადგილს იკავებენ და თავის გზას პოულობენ მერე სხვა ფესტივალებზე და ამიტომ მგონია რომ ძალიან კარგი ფესტივალია ძალიან მნიშვნელოვანი სელექციით და ეს ზღვარი რაც არსებობს დოკუმენტსა და მხატვრულ შორის, ზოგადად ჟანრებს შორის ეს უსაზღვრობა უფრო სწორად ნათქვამი ალბათ ესე იქნება ამ ფესტივალზე ძალიან კარგად იგრძნობა. მართლა ისეთ ნახავ, რომელიც სხვა ფესტივალებს ნაკლებად შეიძლება რომ ნახო, იმიტომ რომ სხვა ფესტივალები მაინც რაღაცა კონექტურულ რაღაცა ხას მიყვებიან, როგორი უნდა იყოს კინო დღეს და ქმნიან ამ ინც, თუმცა ამ ფესტივალის ნიშა არის სწორედ ესეთი ექსპერიმენტული, არა მაგრამ ნუ ნებისმიერი ჟანრის ფილმები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მხატვრული ღირებულების მქონე ფილმები. Death to me is no more than the top of your head. If so, birth was the soles of your feet, then that's just your length in time. რეალურად ეს ფილმები ძალიან დიდი ნაწილი ამ ფილმების ვითარდება ასევე ფესტივალის ინდუსტრიულ ნაწილში, რომელსაც ქვია ფიდლაბი და იღებენ რაღაც 12-მდე პროექტს ყოველწლიურად და იქვე ავითარებენ ამ პროექტებს, ასე რომ ხატრული და დოკუმენტური ერთად. და მე ამ ფილმების პირველი ექსპოზიცია ხდება ხოლმე ამ ფესტივალზე და ანუ ძალიან საინტერესოა ამის ნახვაც, რა როგორ განვითარდა პროექტი, როგორ გახდა თქვა ფილმი და რა ეტაპები გაიარა ხო იქიდან გამომდინარე, რაც ადრე იყო. და წელს იყო ეს რამდენიმე ფილმი, რომელიც ასოპიზი დაჯილდოვდა დოკუმენტური და ეს დოკუმენტურიც იყო ან რაღაცა ტიპიური, რაც ჩვენ ვართ მიჩვეული თქო სოციალურ თემაზე, ან რაღაცა თუ სოციალურ თემატიკაც იყო, მაგრამ ისეთი მაღალმხატვრული ღირებულების იყო, რომ მართლა ან ძალიან იშვიათად ნახულობ ეს დოკუმენტურ ფილმს, იმიტომ რომ რაღაც მომენტში უკვე ძალიან ტენდენციურია და ბევრი იღებს და ეს სტილიც რაღაცა ძალიან ისეთი არის, რომელსაც მიჩვეული ხარ, ხარეს ხიდა ვიზუალურადაც თუნდაც, ხო? და აქ იყო რაღაცნაირად ეს გამორჩეული ხასიათო ძალიან მაღალმხატვრული ღირებულების ფილმები. ალბათ არის ხოლმე საინტერესო სელექცია ჟიურის და ასევე სპეციალური სტუმრების, მაგას წელს მეთიუ ამერლიკი იყო სტუმარი, რომელსაც თავისვე ფილმი ჰქონდა წარმოდგენილი ლურჯი ოთახი სიმენონის რომანის მიხედვით და რაც შეეხება ჟიურის, მაგალითად ჟიურიში იყო წელს შარონას ბარტასი, რომელიც ნოას დამიშოლანი ავტორი არის ასევე არაკონვენციური კინოს ასე ვთქვათ და ასევე იყო ნიუ-იორკიდან. ან საერთაშორისო ჟიური ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ზირთადად არა მარტო რეჟისორები და პროდიუსერები არიან ჟიურის წევრები, არამედ ვთქვათ არიან ნუ ფესტივალები და ვთქვათ ინსტიტუტები, ვთქვათ ახლა ნიუ-იორკის Moving Images ინსტიტუტის წარმომადგენელი იყო წელს ჟიურის წევრი, რაც მგონია რომ ასევე სხვა კარს ხსნის ფილმების, სხვა სივრცეებს ხსნის, არა მარტო კინოს და ტელევიზიას, არამედ რაღაცა საგალერეო, საგამოფენო სივრცეებსაც ხსნის, რაც ასევე საინტერესო შეიძლება იყოს ფილმის, ვთქვათ, მომავალი განვითარებისთვის. ძალიან საინტერესო იყო და ძალიან დიდი იყო ინტერესი ქართული კონტექსტის მიმართ, ანუ ზოგადად მეკითხებოდნენ, რომ რა ხდება საქართველოში და ელოდებიან რაღაც ახალ პროექტებს ამ სივრციდანაც. სანდრო კობერძის ფილმი იყო ნეტა აღრაძოს მოვიდა საფხული, რომელიც აჯილდოვდა მარსალის ფიდ მარსალის მთავარი ფესტივალის მთავარი პრიზი აიღო, გრან-პრი აიღო და ასევე აიღო მეორე პრიზი, საუკეთესო დებიუტის პრიზი, რაც მგონია რომ ძალიან დიდი წარმატება არის ამ ფილმისთვის, იმიტომ რომ ეს ფილმიც არ არის კონვენციური, ამოვარდნილია რაღაც ტიპის ჩარჩოებიდან, რაც ხდის ძალიან საინტერესო ამ ფილმის ჩემთვის და მგონია რომ მარსალში ამ ფილმის ჩვენება იყოს ყველაზე სწორი არჩევანი და ყველაზე სწორი არჩევანი ფილმისთვის და ასევე რეჟისორისთვის, რომ ახალი ფილმი განავითაროს, თქვათ, იმიტომ როგორც ვიცი, მოწვევი მიიღო მომავალ პროექტზე, რომ მიიღოს მონაწილეობა ამ ფიდლაბში დახვეწოს პროექტი პროფესიონალებთან, იყოს პროდიუსერები და ასე შემდეგ და მგონია რომ ამ ფესტივალის მიღმაც ძალიან ბევრი კარი გაეხსნა ფილმსაც და მომავალ პროექტსაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მართლა როგორც თქვი, ეს არაკონვენციურ ჩარჩოებში ჩაჯდა ძალიან უცუსოთ ეს 3-საათიანი ფილმი და საინტერესო ის არის, რომ აუდიტორიაც გარდა იმისა, რომ თქვა ფესტივალი არის საინტერესო, აუდიტორიაც ძალიან სინეფილებისგან შედგება.
და აი მოდიან რეჟისორთან ელაპარაკებიან ამ ფილმზე დეტალებში, ხმაზე, გამოსახულებაზე. ამდენი ლაპარაკი კინოზე, მე კინოფესტივალებზე ძალიან შედეთ მინახავს, აი პარადოქსი არის, მაგრამ მართლა კინოზე რა გელაპარაკებიან თან ეს ასე ფრანგული კონტექსტი კიდე ამ ყველაფერს სხვანაირ რაღაცა ხარისხს აძლევს, იმიტომ რომ ყველაფერს მნიშვნელობა აქვს, აი თითოეულ ხმას და გამოსახულებას და როგორ არის გამოსახულებას ეს ხმა და ამას ძალიან დეტალურად განიხილავენ, აი თქოს ვერ მოატყუებ რაღაცა ისეთი აუდიტორიაც ასეთი არის, თქვა. და მიხარია რომ აი სანდროს ფილმაც აი ამ აუტარა მარტო ჟიურის არამედ აუდიტორიის ასეთი ყურადღება მიიპყრო და ძალიან ბევრი განიხილავდა ამ ფილმს თქვა რაღაცა საფესტივალო დარბაზების მიღმაც და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება იყო.